Ჩრდილოატლანტიკური ალიანსი საქართველოს პროგრესს აღიარებს ნატოს საქართველოს კომისიის ხდომა ბრიუსელში. Opoziția მხარდამჭერი ქვეყნის ხელისუფლებას აკრიტიკებს ვიქტორ ორბანის პოზიცია და კანდიდატის სტატუსზე საქართველოს მოლოდინი. Ეთერში ქრონიკა 5 საათზე, სტუდიაში ნინო თოლორდავა და თეა სიჭინავა მუშაობენ საღამო მშვიდობისა. Მოგესალმებით, რამდენიმე წუთში დღის მთავარ თემებზე ჩვენი სტუმრები იქნებიან დიასპორის საკითხებში საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ბექა ოდიშარია და თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი ირაკლი თავარტქილაძე. NATO საქართველოს კომისიის სხდომა ბრიუსელში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ალიანსის წევრი ქვეყნების წინაშე სიტყვით გამოვიდა. Საქართველო წევრობისათვის მზად არის და არაერთხელ დაუმტკიცებია, რომ შეუძლია ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს. შალვა პაპუაშვილი დღესვე ნატოს გენერალური მდივნის მოადგილეს შეხვდა. ნატო საქართველოს პროგრესს აღიარებს და ერთგულია იმ დაპირების, რომელიც 15 წლის წინ გაიცა. დეტალებს ბრიუსელიდან ქეთი ქარდავა გაგვაცნობს. Კეთი საღამო მშვიდობისა და გისმენთ. Ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრების მხრიდან საქართველოს როგორც ღირებული პარტნიორის და ასპირანტის სახელმწიფოს პროგრესის აღიარება მუდმივად საჭიროა იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა დაწინაურდეს ინტეგრაციის გზაზე. Საერთო მიზანი განსაზღვრულია ნატო ჩვენი ქვეყნის მომავალს ხედავს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. საქართველო კი აფიქსირებს მზადყოფნას, რომ გაატაროს ყველა რეფორმა და აკმაყოფილოს ყველა კრიტერიუმი იმისათვის, რომ შეუერთდეს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. Კარი ღია, მაგრამ საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილება. Ამ თემებზე იყო საუბარი დღეს, როგორც გენერალური მდივნის მოადგილესთან შეხვედრისას, ასევე მაშინ, როდესაც შალვა პაპუაშვილის სიტყვით გამოვიდა ყველა წევრი სახელმწიფოს წარმომადგენლის წინაშე და როგორც გვითხრეს ნატოელმა დიპლომატებმა, თითქმის ყველამ საკუთარი პოზიცია დააფიქსირა საქართველოზე, ასევე უსაფრთხოების გარემოზე ის თუ როგორ შეიძლება ნატომ დამატებით ხელი შეუწყოს ასპირანტ სახელმწიფოს, რათა გაიზარდოს მედეგობა, მოხდეს უფრო მეტად დაახლოვება ალიანსთან საქართველოსი და ასევე გადაიდგას ის ნაბიჯები, რაც რეალურს გახდის საქართველოს გაწევრიანებას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. Საუბარი მქონდა იმაზე, თუ როგორ ახერხებს საქართველო ამ ძალიან რთულ უსაფრთხოების გარემოში შეინარჩუნოს საქართველოში უსაფრთხო გარემო ერთის მხრივ და იყოს ამავე დროს მონაწილე საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფისა, მათ შორის უკრაინის მხარდაჭერის სახით. Და ამავე დროს საუბარი მქონდა იმაზე, რომ ევროკავშირში ინტეგრაციის პროგრესის კვალდაკვალ მნიშვნელოვანია, რომ ნატომაც გაიზიაროს ის მიდგომები, რომელიც ევროკავშირს აი ბოლო პერიოდში აქვს, როდესაც არის მკაფიო მოლოდინები მოცემული ჩვენთვის რეკომენდაციების სახით, რომელსაც შემდეგ მოყვება შესაბამისი გადაწყვეტილებები, როდესაც ჩვენ ამათვის რეკომენდაციებში ვახცევთ პროგრესს. მნიშვნელოვანია, რომ ნატომაც ეს მიდგომები გადაიღოს, გვითხრას ზუსტი კრიტერიუმები, მოლოდინები და ასევე ჩანდეს, რომ როდესაც იქნება პროგრესი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ამას მოყვება შესაბამისი გადაწყვეტილებები ნატოს მხრიდან. Საქართველოს ეს წინადადება სიახლეა ნატოსთვის და ალსავარაუდოდ მოხდება ამ წინადადების და ინიციატივის განხილვა წევრ ქვეყნებს შორის, თუ როგორ მოხდეს პროგრესის შეფასება ისე, რომ გამოჩნდეს თითოეული ნაბიჯი თვითონ ალიანსის წარმომადგენლებს გენერალურ მდივანსაც. განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ძალიან ბევრჯერ აღუნიშნავს, რომ ეს არის ორი პარალელური პროცესი: ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაცია და საქართველოს მომავალი გაწევრიანება ნატოში, იმის გამო, რომ რეფორმები თითქმის იდენტურია და დემოკრატიის გაძლიერება სხვა რეფორმებთან ერთად ხელშეუწყობს საქართველოს დაახლოებას ევროპულ და ევროატლანტიკურ ინსტიტუტებთან. ეს პროცესი ხელშეუწყობს მათ შორის სტატუსის მიღებას, საქართველოს უფრო მეტ ინტეგრაციას ნატოში. ამ თემებზე იქნება მუდმივად საუბარი მომავალ წელსაც, როგორც დელეგაციის წარმომადგენლებმა გვითხრეს, და მუშაობა დაწყებულია ვაშინგტონის სამიტისთვის, რომელზეც უნდა მიიღონ ერთობლივი დეკლარაცია და საქართველოს სურს, რომ ეს ტექსტი, რომელიც იქნება დეკლარაციაში საქართველოზე, იყოს უფრო ძლიერი და ბევრის მთქმელი, ვიდრე ბუქარესტის სამიტის დეკლარაცია.
Washingtonში გასამართი NATO summit-ი მნიშვნელოვანი არის, მათ შორის იმიტომ რომ საიუბილეო summit-ი არის და ალბათ არის იმის ფორმატი, რომ მოხდეს გააზრება მთლიანად NATO-ს როლისა უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და ამ კონტექსტში მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ Washingtonის summit-ზეც ასევე კაფიო მხარდაჭერა იყოს საქართველოს გაწევრიანების საკითხშიც და ასევე საქართველოს მიმართ დახმარების საკითხში. საქართველო გამორჩეულია ყველა ქვეყნისგან იმით, რომ ჩვენ ვიცით, რას ნიშნავს ომი რუსეთთან. Ერთი, ჩვენ ეს გამოწვევები დღესაც გვაქვს და განსხვავებით სხვა ქვეყნებისგან, განსაკუთრებით ნატოს წევრი ქვეყნებისგან, ჩვენ სოლიდარულები ვართ უკრაინის მიმართ ისე, რომ არ გვიცავს არც ნატოს ატომური ქოლგა, არ გვიცავს არც ევროკავშირის ეკონომიკური სოლიდარობის ქოლგა და ამავე დროს არის ორი რეგიონი, რომელიც ოკუპირებული აქვს რუსეთს. მიუხედავად ყველა ამ გამოწვევისა, სწორედ აი ამ გარემოში ჩვენ ვართ სრულად სოლიდარული უკრაინის მიმართ და ამიტომაც მნიშვნელოვანია რომ ამ კუთხით შეხედონ ხოლმე საქართველოს და ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს. ჩვენ რა თქმა უნდა პასუხისმგებელია ჩვენი მოქალაქეების წინაშე რომ უსაფრთხოების გარემო არ გაუარესდეს და ჩვენ არ გავრისკოთ სამხედრო კონფრონტაცია რუსეთთან. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ჩვენი ქვეყანა უმაღლეს დონეზე იქნება წარმოდგენილი შეერთებულ შტატებში. Ეს არის ძალიან ძნელი სიგნალი მხარდაჭერის და მანამდე მოხდება მუდმივი კონტაქტის საფუძველზე პარტნიორებთან მაქსიმუმის გაკეთება იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიოს საქართველომ და უფრო ნათელი გახდეს მომავალი და არ იყოს მხოლოდ და მხოლოდ ის სიტყვები არ განმეორდეს, რაც ითქვა ბუქარესტის სამიზე დელეგაციის წარმომადგენელმა. Ლები ამბობენ რომ ისინი გააგრძელებენ მუშაობას იმ ინიციატივაზე, რასაც დღეს იყო საუბარი ელჩებთან, რომ თვითოულ ნაბიჯს მოყვეს პროგრესი ნატოში. Ჩვენმა პარტნიორებისგან მივიღეთ ძალიან კაფიო მხარდაჭერის გზავნილები. ყველა გამომსვლელმა მხარი დაუჭირა საქართველოს როგორც ევროპულ პერსპექტივას და ანუ ევროკავშირში წევრობას, ასევე ნატოში წევრობას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის განცხადებები, რომელიც გაკეთდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობასთან დაკავშირებით, ოკუპირებულ რეგიონებთან დაკავშირებით. თხოვეთ ჩვენს პარტნიორებს და ნატოს წევრ ქვეყნებს რომ იფიქრონ უფრო კაფიო გაწერილ სამოქმედო გეგმაზე, დაახლოებით ისეთ გეგმაზე როგორიც აქვს ევროკავშირის, რომ თითოეულ ნაბიჯს ასე ვთქვათ მოყვებოდეს პროგრესი ნატოს ინტეგრაციის გზაზე. ჩვენმა ნატოელმა პარტნიორებმა ხაზგასმით აღნიშნეს საქართველოს შთამბეჭდავი პროგრესი რეფორმების თვალსაზრისით და კიდევ ერთხელ მოიხსენიეს საქართველო როგორც ჩემპიონი. Ჩვენ ვიყავით ძალიან პირდაპირები და ძალიან პრინციპულები და მომთხოვნებით თქვით რომ აუცილებელი არის საქართველოს ნატოში გაწევრება და არ შეიძლება ამ გადაწყვეტილების გადადება ან გაჯანჯლება. საქართველომ დაადასტურა არაერთხელ რომ ჩვენ მზად ვართ ალიანსში წევრობისთვის და დღეს წევრობამდეც შეგვაქვს ფასდაუდებელი წვლილი ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაში, რაც ასევე ხაზგასმით აღნიშნეს ნატოელმა პარტნიორებმა და რა თქმა უნდა არსებული გეოპოლიტიკური მოცემულობის გათვალისწინებით დგება ამ გადაწყვეტილების სისრულეში მოყვანის, სწრაფად სისრულეში მოყვანის საჭიროება. მორმაგაც ამაყო და სასიამოვნო იყო, როდესაც იმოვალურ მაგიდასთან, სადაც შედან ალიანსის წევრი სახელმწიფოები და ღებულობენ ევროატლანტიკური სივრცისთვის უმნიშვნელოვანეს გადაწყვეტილებებს, დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს უსმენდნენ როგორც თანასწორ სუბიექტს, როგორც ალიანსის ერთ-ერთი წევრი სახელმწიფოს ერთ-ერთ ლიდერს. ეს არ იყო ახმული როგორც ნატოს და პარტნიორის საუბარი, ეს ტოვებდა ნატოს შიდა საუბრის შთაბეჭდილებას, იმდენად გულშველი, იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად გახსნილი საუბარი ყო. ნატოში არის ძალიან მეგობრული მხარდამჭერი განწყობები და საქართველოს ხელისუფლება ვალდებულია გაატაროს ეფექტიანი დემოკრატიული რეფორმები იმისთვის, რომ საქართველოს ინტეგრაციის პროცესი, ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი იყოს წარმატებული. ნატოში ამბობენ, რომ საქართველოსა და ალიანს შორის ასეთი მჭიდრო ურთიერთობა არასდროს ყოფილა. საქართველო აუცილებლად გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი და როგორც არაერთხელ აღინიშნა და ეს დადასტურებულია ორგანიზაციის დეკლარაციებში, ვერც ერთი მესამე ქვეყანა საქართველოს ნატოში წევრობას ვერ დაბლოკავს. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბრიუსელიდან და ქეთი ქარდავა.
Candidatii cu acest status își mișcare bătălul proțot adrorceba. În proces și cu un scuip anas eurocapșerit evre odată schiudi cu acest mașchir de barogurtici. Sacartolos eurointegrațism. Ticem hardam jari ungretia. Tumtac cu acest status gânsă cu trebuit mișnolovan perioadă și opoziția soredm hardam jari cu acest chiar lisoplebă să criticăm. Criticis tema Victor Orbanis poziția Ucrainei stânde capșire bătrumal mat Charles Michel Smuts oda Ucrainei să câtxe sabjo armoiți bios. Opoziția și șopstrom tuki Orbani dublocaps Ucrainei se vrucapșeși integrației proces amașe să zlua vor opiti și de gigamoi rus Sakartvelos tan mimartebit. Rasam obscheli supleba Levan, poșcua și mă guirte, ba pirda pirate și gismet Levan. Martoli Gundis, Eurovistuis, prioritatea Sakartvelos eurointegrației procesi arșeperctes, reagadat cu teleba țarunda miron, europeul ma liderema, Ucraina sa da Moldova stan mimartebit. Martoli Gundis, Eurovistuis, act optimismi sa puzolirom, candidati status tan dacă și rebit, gadat cu teleba ikneba dadebiti. Ami sa puzolski, pozitivuri signale biațlept, romelic, Europoli dedakala ke bidan modis, heli suplebis, Eurovistuis miacni atrom. Tuki Sharshan, șesat zdebeli, o Sakartvelos, Ucrainis da Moldovis, Sakitris, Gansal Keveba, mașine sunda mohtes, Celsat, tu bunebrivia, dar n-ar cenc cu ecneptan mimartebit, mola pare că vei arga ixneba. Rața runda igos, Sakartvelos heli suplebam, harsu cer să rogurți Ucrainas, ise Moldova, se eurointegrație izgzaze, șem de xape curze gada slași. Greti, aris martali, aș criticul imi digo mebi zogadat capartoi bisacit xebze, sare xeba, salte ol cuhe canas mai inzda mai inzan capartoi bisacit xebze, aș da amit omat sare sa albat se schiunit calculi discuția, tunce Sakartvelos mimart, masa us pozitiv organt scobada, este schiedzo Sakartvelos chiar suplema, sau barsti mezon schiere ba 600 zlova romeli mez cuhe canan da capșiros, un gretis poziția, sacutar poziția sa Sakartvelos mimart, este picrop rom იქნებოდა, არ იქნებოდა სწორი მიდგომა და იქნებოდა კიდე ერთხელ საქართველოს ინსტრუმენტად გამოყენება ამ დისკუსიაში და ზეწოლის ინსტრუმენტად, რომ იმ შემთხვევაში თუ ერთი ქვეყანა რაღაც გაწოტებას არ მოიღებს, მაშინ სხვა ქვეყანა საქართველოს არ დაუჭერს მხარს. Ეს იქნებოდა კიდე ერთხელ უსამართლობა ქართველი ხალხის მიმართ და კიდე ერთხელ დაჩაგრა საქართველოს. ევროპა თავისი არსით გულისხმობს ინდივიდუალურ მიდგომას და არა კოლექტივიზმს. ახლა როცა საუბარია თითქოს პაკეტზე უნდა იყოს მსჯელობა, შარშან ნიშნი არ იყო ეს პაკეტი, ახლა თუ ხდება პაკეტი. Შარშან თუ იყო სხვადასხვა გადაწყვეტილება, ახლა რატო არ შეიძლება, რომ თუ კი სხვა გადაწყვეტილება ერთ გადაწყვეტილებას ერთთან ხდებიან, ამას შეწირონ საქართველოს ინტერესები. Რა თქმა უნდა, გვინდა, რომ ევროკავშირის უფროსთა საბჭოს გადაწყვეტილება 14-15 დეკემბერს თანაბრად შეეხოს როგორც საქართველოს, ასევე უკრაინას და მოლდოვას და ევროკომისიის რეკომენდაცია იყოს, ასე ვთქვათ, მხარდაჭერილი ყველას მიერ. Მოუწოდებთ ყველას, ყველა სახელმწიფოს, რომ არ გახადონ საქართველოს საკითხი რაიმე სხვა საკითხის მძევალი. Თუ რაიმე სხვა საკითხზე ვერ მოხერხდება შეთანხმება, ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს შესახებ საკითხი შეთანხმებულია. ყოველ შემთხვევაში ასეთ სიგნალებს ვიღებ ჩვენ ყველა დედაქალაქიდან. Ამიტომ არ შეიძლება საქართველოს გადაწყვეტილების დაწყვილება სხვა საკითხთან ერთად. Ჩვენ ვითხოვთ იმას, რომ ის საკითხი რომელზეც აზრთა სხვადასხვაობა დღეს ევროკავშირში არ არის და ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს საკითხი არის საქართველოსის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, არ გახდეს მსხვერპლი სხვა, ასე ვთქვათ, საკითხებისა, რომელზეც ჯერ შეთანხმება ევროკავშირის შიგნით არ არსებობს. Თუ შესაძლებელი იყო შარშან საკითხების განცალკევება, მაშინ ეს შესაძლებელი უნდა იყოს წელსაც. Tema mașem de gacti urta rats, ungretis premier, ma Europoli Sabjos preiznec mi marta da mauzota rom. Armuizio Sabjos doma Ucraina stan, mola parake bizgasna stan, da kapši rebit amizgamo, Sakartvelos sa parlamento opozicia, Orbani ga kritika, Martuma Gundmaki, tavad opozicia da dana šaula Ormak standard, či da ga nacada rom isi nicaven Ukraini si interese bismagram, midian Sakartvelos interese bismagram, midian Sakartvelos interese bismagram, ka mis magalitat moju kanes, Eurokomisijis šaršan deli gada cvete leba roca. Eurokomisijam Sakartvelos armisca status stan da kapši rebit, da debiti rekomendacija, amas și opoziției critică armohonia. Este o levan pochu amadloba levan. Ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩევლის ინიციატივითა და გაეროს სააგენტოების ევროკავშირის წარმომადგენლობის დახმარებით სახელმწიფო უწყებებისა და სამოქალაქო სექტორის ჩართულობით ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სამოქმედო გეგმის განხილვის თაობაზე მორიგი სამუშაო შეხვედრა გაიმართა. 2024-2026 წლების სამოქმედო გეგმა შემუშავებულია მთავრობის ადმინისტრაციის კოორდინირებით სახელმწიფო უწყებების მიერ სამოქალაქო სექტორის რეკომენდაციებზე დაყრდნობით.
Sarez, cargi și s-a zevoba, imi spui, s-a mertis, privara sunt arobo sector, s-a aromat genem, a pirda, pirda, s-a oprit, s-a usun, kit, hobi, s-a hamzi, pot, hobi, s-a aromat genem. Ima activ obiptan, da, imi gegumptan, da, kapši, rebit, romelc, mat, act, can s-a hurcele, beli, s-a omalut, da, me ures, hobi, s-a hamzi, pot, hobi, mo ismenen, piris, pirda, s-a oprit, s-a im suhileps, im recomandacie, s-a romelc, ara sunt arobo sector, s-a hrdant, amova. Ჩვენ უახლოეს პერიოდში ვაპირებთ, რომ სამოქმედო გეგმა დავამტკიცოთ. კაიროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლებს გვიხარია, რომ დიალოგი გრძელდება, სამოქალაქო საზოგადოება ჩართულია და ხმას იმაღლებს. ამდენად ძალიან მოგწონს, რომ ქვეყნის მთავრობა და სამოქალაქო საზოგადოება ღიად და გახსნილად იხილავენ ამ საკითხებს. მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ დოკუმენტის განხილვა, რადგან ის აღწერს იმ ქმედებებს, რომლის განხორციელებასაც ქვეყნის მთავრობა აპირებს მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში ადამიანის უფლებების მიმართულებით. Ესეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, როგორიცაა ადამიანის უფლებათა ეროვნული სამოქმედო გეგმა, საჭიროებს დარგობრივი სამინისტროების და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობას და დისკუსიებს. Მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციები ვცდილობთ ნეიტრალური როლი შევასრულოთ და შესაძლოა მოსაზრებები გამოვთქვათ იმის თაობაზე, რასაც ვხედავთ, მაგრამ ეს პროცესი ნამდვილად საქართველოს მთავრობის მიერ ქართველი ხალხისთვის არის განსახორციელებელი. Георги Каландия, Елена Хоштария, Сада Зураб Джафаридзе, Сина Агмдек, Саса Мартло Дава Сицкепс, Каландия Хоштария Джафаридзе, интернет-платформазе, Сиебис Чамо Натуал Шеше Иванес. Цилис Амабиса да дезинформации шесахеп, Халовнабиса Сахлис, директори Ганцхадебас, социалург Селши Акуэкнебс, Дацхадебс Ром. Цилис Амабиса туис дезинформации с авторебс, Саса Мартло Шеше Хвадрама Уцефт. Iar licebis micereba, tamahasiate beligori regimisatuis, nazismisatuis, da, comunismisatuis. Am tradiție sprinuale, tacțele pe, am site și am cunele pe. Da, mie, în lumele țării, am sahurit, am gantat și suprevelut, am zis ce mi muzeu mi stanam șromeli, iar aris, mi s-a zugdit, da, din bisa sahle, mi stanam șromeli, da, ma stame juridiulat, arena era tașe mi zugat, am suprevelut, am zis, strategiul ligam, iar bisa pčustavci domare, man uk anunut, ceat era, რამდენიმე თანამშრომელი არაერთ გზის და უკანონოდ გამოიყენა ეს ჩანაწერები მათ წინააღმდეგ. Ორივე სასამართლო ინსტანციაში ამ უკანონო ჩანაწერის ავტორმა განიცადა სრული ფიასკო. ამასთანავე ის გახდა ნაციონალური მოძრაობის ძალიან აქტიური წევრი. Pasuhi moi picra aseti nacistur, comunistur. Auzilba ce ochtovit sa samartloși dezinformații sa autorebs, muuce, timisi, da sabuteba, romevecevi, represiebs. Რაგაგმები აქვს პრეზიდენტს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. Პოლიტიკოსების უმრავლესობა რეალურად მიიჩნევს, რომ სალომე ზურაბიშვილი არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე გადადგება და საარჩევნო მარათონში ჩაერთვება. ვისთან შესაძლოა გაერთიანდეს ზურაბიშვილი და რა განცხადებები კეთდება ამ თემასთან დაკავშირებით, ამას სოფო ბერიძე მოგიყვებათ, ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ სოფო. Mașem de cred, საქართველოს პრეზიდენტი მართველი პარტიის დიდ კრიტიკოსად და ოპოზიციის კარგ მეგობრად ჩამოყალიბდა. Ხელისუფლების ოპონენტებისთვის სულ უფრო აქტუალურია კითხვა, რა გეგმები აქვს საქართველოს პრეზიდენტს. Პრინციპში პირველი ვერსიები სწორედ ოპოზიციიდან წამოვიდა, უფრო ზუსტად ჯერ კიდევ ორი კვირის წინ სტრატეგია აღმაშენებლის წევრი ბაატა მანჯგალაძე ამტკიცებდა, რომ პრეზიდენტი არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე გადადგება და საარჩევნო მარათონში ჩაერთვება. Ამ ვერსიას სხვებიც იზიარებენ ოპოზიციიდან, რადგან დიდ ნაწილს მიაჩნია, რომ საქართველოს პრეზიდენტის არჩევანი არ იქნება დარჩეს ევროპელ პენსიონერად. Თუმცა ოპოზიციაში არიან ისეთებიც და უფრო ზუსტად გიორგი გახარიას პარტია, რომელიც მიიჩნევს, რომ აუცილებელია პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი 2024 წლის არჩევნების დროს პრეზიდენტის პოსტს იკავებდეს, რადგან მან მათი მტკიცებით უნდა შეასრულოს არჩევნებზე ობიექტური დამკვირვებლის ვალდებულება. Კითხაობას ნამდვილად ვერ დავიწყებ, ის რას იზამ, სად გადადგება, სად გადმოდგება, პოლიტიკურ პარტიას შექმნის, არ შექმნის. მთავარი არის ერთი რამე, ყველა პროევროპულმა ძალამ ცხობრად ვიმოქმედოთ, ცხობრად ვიაროთ იმისთვის, რომ დავამარცხოთ ოლიგარქიური რეჟიმი. Ალბათ ის დაელოდება გაზაფხულს, მოხდება გარკვეული რეიტინგების გაზომვა, მისი მათ შორის გავლენა პოლიტიკურ პროცესზე და ამის მერე მიიღებს გადაწყვეტილებას. Მით უმეტეს საპრეზიდენტო ვადა გაზდის, თან ხან კოჩს იხვს ეძახიან, ხან რაღაცას და იცით, რომ პრეზიდენტის ფუნქციები დიდი არ არის სამ ქვეყანაში. Მე არ გამოვიწყავ, რომ ის ევროპელი პენსიონერი იყოს, მართლა კონდეს სურვილი ქართულ პოლიტიკაში უფრო ხმად დამკვიდრებას. Ადამიანი არის საქართველოს პრეზიდენტი და მას აქვს უმნიშვნელოვანესი ფუნქცია, მათ შორის ევროინტეგრაციის კონტექსტში.
და მისი ასევე უნიშნულოვანესი ფუნქცია უნდა იყოს არჩევნებზე, ესე ვთქვათ, არჩევნებთან დაკავშირებით სწორი პოზიციონირება და თუ კი ვინმე დღეს საქართველოსში უნდა დაიცვას 20-24 საპარლამენტო არჩევნები, მათ შორის ერთ-ერთი პირველი ეს უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი. ჩვენ მე მგონი ერთადერთი პარტია ვართ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში, რომელიც სალონე ზურაბიშვილს ჩვენს პარტიაში არ მივიღებთ. Ეს ის შემთხვევა, რაც ოპოზიციის მიერ გაჟღერებული ვერსია აბსურდული, საერთოდაც არ არის მართველი პარტიისთვის. ქართული ოცნება საუბრობს იმის თაობაზე, რომ დიდი ხანია საქართველოს პრეზიდენტი ოპოზიციის დღის წესრიგით მოქმედებს, ამიტომაც არ არის გამორიცხული რა იქნება, რა ნაბიჯებს გადადგავს სალომე ზურაბიშვილი და მართლაც ჩაერთვება თუ არა ის საარჩევნო მარათონში ოპოზიციის სასარგებლოდ. ხელისუფლების მართველი პარტიის წევრები საუბრობენ იმის თაობაზე, რომ როგორც გითხარით, პრეზიდენტი უკვე დიდი ხანია ოპოზიციის სასარგებლოდ დგამს სხვადასხვა ნაბიჯებს. Ხედავთ, რომ მას შემდეგ, რაც მან კონსტიტუცია დაარღვია, ის განზრახ უკვე გასული არის კონსტიტუციური ჩარჩოებიდან. მისი ნაბიჯები არის საზიანო საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის, მათ შორის უსაფრთხოების ინტერესებისთვის. ამიტომ გამორიცხვა რაიმე შეუძლებელი არის. ფაქტი არის, რომ ის მოქმედებს საქართველოს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ და მათ შორის უკვე აშკარად მოქმედებს ოპოზიციის დღის წესრიგით, ასე რომ გამორიცხვა ამისი, რა თქმა უნდა, ძნელი იქნება. შეიძლება რაღაც პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკური სუბიექტები გაერთიანდეს ამ ადამიანის ირგვლივ, შემოიკრიბოს. არ ვიცი, ვერ გეტყვით, რა ვიცი, დავაკვირდეთ მოვლენებს და ნახოთ. თუმცა არანაირი რესურსი და არანაირი შესაძლებლობა გამარჯვების ან თუნდაც 5%-იანი ბარიერის გადალახვის მათ არ ექნება. სახეზეა ის, რომ ის ლობირებს პირდაპირ იმ უცხოურ ძალებს, რომლებიც ასევე ლობირებენ რადიკალ ოპოზიციას, რომლებიც იბრძვიან საქართველოს წინააღმდეგ. მას შეიძლება ჰქონდეს, რა თქმა უნდა, განცდა, ეს ემჩნევა, რომ ოპოზიციას, რადიკალ ოპოზიციას ის მიაჩნია ლიდერად, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ როგორც კი ის ფორმალურადაც აღარ იქნება პრეზიდენტი, მას არავინ არამცუ ლიდერად, არამედ ზოგადად პოლიტიკოსად არავინ არ აღიქვამს. Მოქმედი პრეზიდენტი, ყოფილი პრემიერი და ყოფილი ომბუდსმენი არის ვერსია იმის თაობაზე, რომ მომავალი საპრეზიდენტო საპარლამენტო არჩევნების დროს ასეთი პოლიტიკური ტრიოც კი ვიხილეთ. ქრონიკას ქონდა იმის შესაძლებლობა ცოტა ხნის წინ, დაახლოებით ორი კვირის წინ, რომ პრეზიდენტისთვის ეს შეკითხვა დაესვა, თუმცა ტრადიციად ჩამოყალიბდა ერთგვარ, რომ პრეზიდენტი არ პასუხობს ქართველი ჟურნალისტების მიერ დასმულ შეკითხვებს ბოლო პერიოდია, ბუნებრივია. Მადლობა სოფო, პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძეს საუბრობდა. გაზრდილი ეკონომიკა 20-25 ოჯახის ჯიბეში მიდის. ამ განცხადების ავტორი გიორგი გახარია. ყოფილ პრემიერ-მინისტრს განცხადებით ის ამ ეტაპზე თავს იკავებს იმ პირთა ვინაობის გასაჯაროებისაგან. გახარიას ხმაურიან განცხადებებს პოლიტიკური შეფასებები მოყვა, მათ შორის ოპოზიციის მხრიდანაც. ხელისუფლების ოპონენტები ყოფილ პრემიერ-მინისტრს მოუწოდებენ, თუ კი მას ასეთი ფაქტები და მტკიცებულებები აქვს, ამ ოჯახების ვინაობა გაამჟღავნოს და შესაბამის უწყებებსაც მიმართოს. გახარიას მონოპოლის არჩევნად მართველ გუნდში სადაც ფიქრობენ, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ პოპულისტური და წინასაარჩევნოდ გათვლილი პოლიტიკური ხრიკია. არ ვიცი ახლა გახარია ვინ 25 ადამიანს გულისხმობს და თავის თავსაც გულისხმობდა იმ პერიოდში, როდესაც ის იყო მართველობაში, თავის თავიც მიამატა ამ 24 ადამიანს და 25-ე არის თვითონ თუ არა, ეგ არ ვიცი, მაგრამ ფაქტია ერთი რამე, რომ დღეს ქვეყნის ეკონომიკა მორგებულია ერთეულ ადამიანებს. თუცა ლაპარაკი არის, რომ კონკრეტულ ყოფილი პრემიერ-მინისტრია და შეიძლება მართლა ფლობს ინფორმაციას, აქ უნდა იყოს უკვე სახელი და გვარებზე საუბარი, იმიტომ რომ ვირტუალურად ჩვენც ვიცით, მაგრამ კონკრეტული სახელი და გვარი უკვე საინტერესოა. ბოლო 3 წელია კორუფცია გახდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ამ ქვეყანაში. სხვათა შორის, ამ 20-25 ოჯახში როიცოდეთ მარტო ვთქვათ პრემიერ-მინისტრთან და ასე შემდეგ დაკავშირებული ადამიანები კი არა, მათ შორის ზოგიერთი ოპოზიციური პარტიის პარტიასთან დაკავშირებული ადამიანებიც არიან, რომლებიც რეალურად ოცნების ბიზნეს პარტნიორები არიან. ავსა კაცსა ავი სიტყვა ურჩევნია სულსა გულსა. ან სხვანაირად ვთქვათ, ადამიანს აქვს შუბლის ძარღვი, ის რომ გაწყდება, მე ასეთი სპეკულაციური ბრალდებებით ადვილი ხდება. სამწუხაროდ გიორგი გახარია აირჩია ის გზა, რომელიც საქართველოს ისტორიაში ბევრს აურჩევია. ეს არის გზა ღალატისა და როდესაც ამ ძარღვს წყვეთ, მე რა თქმა უნდა ასეთი
ასეთი ასე ვთქვათ ბრალდებები მათ შორის ასეთი ტყუილი და დეзинფორმაციაც მე ადვილი ხდება. Ну ეს აბსოლუტური ფარისევლობა. გონია რომ საზოგადოებას რამით რაღაც ამ განცხადებით შეცდომაში შეიყვანს, მოატყუებს. Ეს ადამიანები კიდევ აი წარსულში არიან ჩარჩენილები და რეალურად ვერ ხვდებიან რომ ქართველი ხალხი არის გონიერი ხალხი. Შესაბამისად, ასეთი პოპულისტური განცხადებები ნამდვილად ვერ შეიყვანს ვერავინ შეცდომაში საზოგადოებას. Თუ გახარია წარმოადგენს იმტკიცებულებებს, რომ საქართველოში თურმე არის კორუფცია, პირველი მას მოუწევს საგამოძიებო ორგანოში მისვლა. Იმიტომ რომ ეკონომიკის მინისტრი იყო, შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, პრემიერ-მინისტრი იყო და შესაბამისად თუ კითხვები შეიძლება საგამოძიებო ორგანოს გაუჩნდეს კორუფციასთან დაკავშირებით, ეს იქნება გიორგი გახარია. Ნაციონალური მოძრაობა დაშლის ზღვარზე პარტიას წევრები ყოველდღე ტოვებენ მოსყიდვა, შანტაჟი და მუქარა პარტიდან წასულები ნაციონალური მოძრაობის ახალ მენეჯმენტს ამხელენ. Დღეს ლევან ხაბაშვილს ხობშიც გაემიჯნენ. Პარტია ოფიციალურად 30 ადამიანმა დატოვა. Სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ სააკაშვილის პარტია ღრმა კრიზისშია და ეს ოლიგარქიული მმართველობის შედეგია. Მოსყიდვებით და ინტერგებით შექმნეს ხელოვნური კრიზისი. Რაცაც მოყვა ანგარებული პერსონების ფსევდომიშისტების ფსევდოჰუმანიზმზე დაფუძნებული კამპანია, რამაც გამოიწვია ღირსეული და მრავალ ბრძოლა გამოვლილი ადამიანების გვერდზე გაწევა. შექმნილი ვითარებიდან გამოსავლის ძიების პროცესში ხელი იქნა შეშლილი ერთობის იდეაზე, რაც კონკრეტული ადამიანების კერძო ბიზნეს ინტერესებით იყო ნაკარნახები. Მაშინ როცა მიხეილ სააკაშვილი ერთობაზე ლაპარაკობდა, ნუ დღესაც საუბრობს, მის საპირისპირო ახალ მენეჯმენტიდან გლის ბილეთები არის აფრიალებული. Არა ფორმალურ მართველებზე აქაც პირდაპირ ვიძახი, არაფერი არ მაქვს ასამალი. Არა ფორმალურ მართველის, მაგალითად კეზერასვილის სახით, ჩვენ ნახეთ მისი გამგეერთენება რას ნიშნავს, ვიხილეთ 2016 წელს რა გამგეერთენებელიც არის და რაც მაშინ ვერ დაამთავრა და ვერ გააკეთე, ის დღეს უკვე ბოლომდე შესრულებულია. Რა აი მანდატებზე პირდაპირ გეუბნებით, ეხლა თუ ხობში ითხოვენ ამას, ეხლა ვისაც წარმოადგენენ, რაც ვინც წარმოადგენს რაც მოძრაობას არ მივიღებს. Თუ თბილისი ითხოვს, მაშინ თბილისმა ჯერ ხობს დავალიანებაზე ესაუბროს და შემდეგ კიდე მოგვარებადია ეს თემა. სადაც ნიკამელია იქნება, იქ იქნება ჩვენ, იმიტომ რომ ნიკამელიასთან არის სიმართლე. ნაციონალური მოძრაობა არ იშლება, ნაციონალური მოძრაობას ბევრი რამე გადაუტანია და მთავარი გადაუტანია ის, რასაც იტანს 11 წლის განმავლობაში. ვისი ფლანგი რას საუბრობს, ეს ეხლა ჩემთვის ნაკლებად საინტერესოა. ეს პროცესი უკვე გადატანილი აქვს, მოდით ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობას. ის რომ ეხლა ვინმე პიარულად გამოიყენებს ამას და 3 დღეზე და 5 დღეზე გაწელავს პროცესს, ეს არაფერს არ ნიშნავს. ძიმე პროცესები მიდის ნაციონალურ მოძრაობაში და ყოველი ნათი ახალი გადაწყვეტილება, რომელიც არის დეკლარირებული როგორც აი ამ კრიზისის გადაჭრის გზა, კიდე უფრო აღმავებს კრიზისს. ეს პროცესი დაშლისა ჩანს, რომ გარკვეულწილად მიდის თავის კულმინაციისკენ. ერთადერთი რაც არის, რომ მე კარგი იქნება, რაც უფრო მალე დაიშლება და საბოლოო ჯამში თუ კი საერთოდ ჩამოცილდები ამ პოლიტიკას, მით უფრო კარგი იქნება. ეს ჯგუფები, გაყოფები, ეს ყველაფერი ნუ ფარსია. სინამდვილეში ეს არის არა დაშლა და დაყოფა მათი, არამედ არის სხვადასხვა ფლანგებზე გადანაწილება იმისთვის, რომ თვალი აუხვიონ ისევ ქართულ ხალხს. პარტიის დატოვების ეს ტენდენცია, ეს დრამატურგია, რა თქმა უნდა, შესაბამისად კარგად არის ჩამოყალიბებული. რა თქმა უნდა, მელია ხელმძღვანელობს ამ ყველაფერს, ეს ჩანს, როგორც ჩანს ამ ფინიშის წორზე თვითონაც გამოჩდება და ჩაუდგება სათავეში განდგომილებს. Ну გამოყარეს ეს ხალხი პარტიიდან, გამოაძევეს პარტიიდან, აი ეს არის პირდაპირი ოლიგარქიული მართველობის შედეგი. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე ეროვნულმა ბანკმა 2024-2026 წლების ფულად საკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების პროექტი წარადგინა. მომხსენებელი ნათია თურნავა იყო. მისი განცხადებით 2023 წელს ინფლაცია დაბალ ნიშნულზე შენარჩუნდება, ხოლო 2024 წელს მიზნობრივ 3%-იან ნიშნულზე დასტაბილურდება. თურნავას თქმით, ინფლაციური რისკების შემსუბუქების პარალელურად მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ეტაპობრივად შემცირებას განაგრძობს. კომიტეტის ხდომაზე ნათია თურნავამ ასევე თქვა, რომ მიმდინარე წელს საქართველოს სავალუტო რეზერვები ისტორიულ მაქსიმუმზე და ადეკვატური დონის ფარგლებშია. მოხსენების შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა დეპუტატების შეკითხვებს უპასუხა. ეს საუკეთესო
ჩვენი მიზნობრივი ინფლაცია კლავად 3%-იან ნიშნულზე დარჩება. Პროგნოზ რაც შეეხება ინფლაცია უახლოეს თვეებში იქნება დაბალი მიზნობრივ მაჩვენებელთან შედარებით. 2024 წელს და უფრო 2024 წლის ბოლოს, ანუ საშუალოვადიან პერიოდში, იგი დაუახლოვდება და დაკონცენტრირდება 3%-იან ნიშნულის ირგვლივ. ესეთი დაბალი ინფლაციის მაჩვენებელი გვაძლევს საშუალებას, რომ ეტაპობრივად შევამსუბუქოთ ჩვენი მონეტარული პოლიტიკა და შევამციროთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, რაც საბოლოო ჯამში აისახება ლარის რესურსზე და ლარის ცესხებით ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, მათი საპროცენტო განაკვეთი მცირდება. Თბილისის მერია მოქალაქეებისათვის საცხოვრებელი ფართების დაკანონებას განაგრძობს. Დედაქალაქის მერი კახა კალაძე ჩუღურეთისა და ნაძალადების რაიონებში მცხოვრებ 34 ოჯახს შეხვდა და საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტები გადასცა. ოჯახებს საცხოვრებელი ფართების სიმბოლურ ერთ ლარად გადაეცათ. Როგორც დედაქალაქის მერი აღნიშნავს, საცხოვრებელი ფართების დაკანონების პროგრამა წარმატებით მიმდინარეობს. Მისი განცხადებით, დღემდე საერთო ჯამში ამ პროგრამით 3000 ოჯახმა უკვე ისარგებლა. Დღეს 34 ოჯახი გავახარეთ, მათ საკუთრების დამადასტურებელი მოწმობები გადაეცათ იმ საცხოვრებელი ფართების, სადაც წლების განმავლობაში ცხოვრობს ეს ადამიანები. Მინდა მიმართო იმ ადამიანებს, ვისაც ანალოგიური პრობლემა აწუხებთ, აუცილებლად უნდა მიმართონ იმ რაიონის გამგეობებს, სადაც ცხოვრობენ და ყველანაირად დაეხმარებიან, აუხსნიან თუ რა საბუთები არის შესაძლებელი. აღნიშნული პროგრამა მომავალშიც გაგრძელდება. ძალიან ბევრი ადამიანი არის, სადაც ცხოვრობენ უკვე წლების მანძილზე და დაუკანონებლები აქვთ მისი პირადი საცხოვრებლები. Დღეს გახარებული ვარ, იმიტომ რომ ეს საზოგადოება ძალიან გახარებული ამ წინა საახალწლოდ. 26 წელია რაც ველოდებით ამ ბინის დაკანონებას. დიდი მადლობა ბატონ კახის ამ თანადგომისთვის, რომ ჩვენ გვერდით დადგა და ეს ბინა გაგვიფორმა. Ქრონიკა პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ უკვე თეასი ჭინავასთან და მის სტუმრებთან ერთად დაბრუნდება. Მე კი გემშვიდობებით ნახვამდის. დაგველოდეთ დღეს მთავარ თემებს განვიხილოთ სტუმრებთან ერთად. Brundavit pirdapir eterši mivesalmebit chven stumars Beka Odisharia upasukhobs ekha chvens kitkhos mogesalobit batono Beka gmadlobt gadatsemashi monatsileobistvis. Mogesalmebit Lea didi madloba moqvevisatvis mivesalmebit chvens telemaqurebobs. Modit im temi davizqot romelits chveni ese vtkvat mtavari amotsana es aris 15 dekembris gadatsqoteleba qvelani vart am gadatsqotelebis molodinshi da gzada gza siakhlebi khvdeba. Დღეს მაგალითად ვიქტორ ორბანის პარტია უნგრეთის პარლამენტს რეზოლუცია წარუდგინა, რომელიც უკრაინასთან ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების გაწევრიანებას ეწინააღმდეგება. Ანუ უნგრეთის პოზიცია არის ასეთი, რომ ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკა ობიექტურ პროცესად უნდა დარჩეს და წესებსა და კრიტერიუმებს უნდა ეფუძნებოდეს, როგორც ეს ყველა შემთხვევაში იყო. Ახლა ამ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, ნუ მანამდე საქმის კურსში ხართ, რომ უნგრეთის პრეზიდენტმა მიმართა წერილი ჩარლ მიშელს, რომ არ მოიწიოს დეკემბრის სხდომა და არ განიხილონ უკრაინის შემდეგ ეტაპზე გადასვლის საკითხი. ბატონო ბექა, გესმით ჩემი ხმა? კი, გადასაერთოდ გესმით. კი ბატონო. Კარგით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს პოზიცია შესაძლოა, ეს გადაწყვეტილება ჩვენთან დაკავშირებით რაიმე გავლენის მომხდენი იყოს? ბატონ თეა, პირველ რიგში მეც გავიზიარებ თქვენ პათოსს და ნამდვილად მართველი გუნდი ქართულ ხალხთან ერთად სულ მოუთქმელად ველით სამართლიან გადაწყვეტილებას, რომელსაც ჩვენ საფუძვლიანად ფიქრობთ რომ და გულისხმობთ რომ ვიმსახურებდით გასულ წელსაც, რომ არა დაყრდნობა ყალბწყაროებზე, რომ არა შინაური თუ სხვა ლობისტური ძალების ხელოვნური მავნებლობა საქართველოს წინააღმდეგ, რადგან ობიექტური შემფასებელი დამემოწმება ნებისმიერი ეს იქნება საქართველოს შიგნით თუ გარეთ. საქართველო ყოველთვის იყო წინ თავის პარტნიორ ქვეყნებზე, რომელსაც ერთ კალათაში ეგრეთ წოდებულში მოიაზრებდა საერთაშორისო თანამეგობრობა, თუმცა სამართალი ურმით დადის, როგორც იტყვიან და დარწმუნებული ვარ 15 დეკემბერს ჩვენ იმ სტატუსს მივიღებთ, რომელსაც ვიმსახურებთ, თუმცა ეს ბუნებრივია
Araris, ჩვენთვის უგანასწრებელი გაჩერება ეს მხოლოდ საქმის ნახევარია და გაწერილი გეგმის თანახმად ჩვენ გავწევთ ძალისხმევას იმისათვის, რომ ყოველ შემთხვევაში ავიღებთ ამბიციურ მიზანს და შევეცდებით მივახციოთ, რომ 24-ის დასასრულს ჩვენ უკვე საფუძვლიანად მიმართოთ ევროკავშირის სრულფასოვან წევრობას. Ეხლა რა შეეხება უნგრეთში გამთავრებულ მოვლენებს, ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ ქვეყანასთან ურთიერთობას. თავისთავად ცხადია, რომ ეს ქვეყანა და მისი ხელისუფლება არის ჩვენი მყარი მხარდამჭერი, იმთავითვე იყო და ერთ-ერთი უპირველესი გულშემატკივარი და ლობისტიც, ასე უწოდებდი მათ, ჩვენი ევროპული მისწრაფებების გზაზე, რასაც ვერ ვიტყვი ქართულ ოპოზიციაზე, რომელიც კადრულობს და ადამიანს, ლიდერს, რომელმაც არაერთი არჩევნები და მაღალი ლეგიტიმაციით მოიპოვა ხელისუფლება საკუთარ ქვეყანაში, მას აკრიტიკებს და ბედავს. და მაშინ, როდესაც ეს ადამიანი ხიათ უჭერს მხარ საქართველოს, საქართველოს ხელისუფლებას და ხალხს, ცდილობს მის გაშავებას. რაც შეეხება ჩვენი კოლეგების ვიზიტს, ის რომ ირაკლი კობახიძე ხელმძღვანელობს ამ მისიას, ეს უკვე მრავლის მეტყველი, ეს ნიშნავს, თუ რამხელა მნიშვნელობას ანიჭებს ქართული ხელისუფლება და მართველი პარტია მიმდინარე ამ კონსულტაციებს. თქვენ ცდილობთ, რომ მიწვეულნი იქნენ ჩვენი პარტიის ლიდერები და კოლეგები უნგრეთის მართველი პარტიის ხელმძღვანელობის და მთავრობის ხელმძღვანელების პირადი მოწვევით. რა თქმა უნდა, აქ კონსულტაციები შეეხება ჩვენ სუვერენულ ინტერესებს. მე გარწმუნებთ, რომ უნგრეთი ნამდვილად არ არის განწყობილი რამენაირად დაგვაზიანოს ჩვენ. მე მესმის, რომ უნგრეთს აქვს საკუთარი ეროვნული ნაციონალური ინტერესები და ის შეეცდება დაიცვას რა პლატფორმაც არ უნდა იყოს ეს. შესაბამისად, მე გავყოფთ ამორთებას აბსოლუტურად. საქართველოს უნგრეთის ევროკავშირის ურთიერთობა, ეს არის სხვა. რაც შეეხება სხვა განცხადებებს, აი მოდით სხვა კუთხით შევხედოთ. უნგრეთზე კითხვაც კი არ დასმულა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მათი პოზიცია არაერთხელ მოგვისმენია საქართველოსთან დაკავშირებით. მათ შორის ხაზგასმით იყო აღნიშნული, რომ უსამართლოდ ვიყავით დაჩაგრული წინა გადაწყვეტილების დროს. აქ საუბარია იმაზე, რომ უნგრეთის ამ ცალსახა პოზიციას უკრაინასთან დაკავშირებით შეიძლება თუ არა ეს რაიმე ნეგატიური გავლენის მქონე ეფექტი აღმოჩნდეს სხვა ქვეყნების გადაწყვეტილებაზე, რომელიც ჩვენთან დაკავშირებით უნდა მიიღონ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ჩვენი საკითხი და მაგალითად უკრაინა მოლდოვის საკითხი, ისევე როგორც გასულ წელს ცალ-ცალკე პაკეტად იყო მიღებული და სხვადასხვანაირად დამოკიდებულება ჰქონდა ევროკავშირს ამასთან დაკავშირებით, წელსაც იგივე გამეორდება და ანუ ერთიან პაკეტში ჩვენ არ განგვიხილავენ? იცითრა, მე გამიჭირდება ათეულობით ევროპელი ლიდერის მაგივრად საუბარი. თუმცა თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ ასეთი პრეცედენტი ევროპელმა ლიდერებმა და ევროკავშირის სტრუქტურებმა უკვე დაუშვეს, როდესაც ერთად ერთკალათაში მოაზრებული ტრიო იქნა გარკვეულწილად დაშორიშორისებული უსამართლოდ და საქართველო იქნა ამ შემთხვევაში ნამდვილად დაჩაგრული, რასაც უკვე ეთანხმება ჩვენი საერთაშორისო სამეგობროს მრავალი გავლენიანი წევრი ევროპარლამენტში, ევროკავშირში თუ ევროკომისიაში და იზიარებს ამ პოზიციას. რაც შეეხება საქართველოს მიმართ დამოკიდებულებას, უნგრეთის პოზიცია ცალსახაა. ევროკომისიის პოზიცია ცალსახაა. მოლოდინი ბუნებრივია, საფუძვლიანია და პოზიტიურია. ხოლო ჩვენს და უკრაინას შორის ურთიერთობას, რაც შეეხება, თქვენ თუ დაჟინებით გნებავთ ჩემი პოზიცია, ვის შეიძლება შეკითხვა ჰქონდეს ამასთან დაკავშირებით, თუ რა პოზიცია უჭირავს საქართველოს? არა, მე უკრაინასთან დაკავშირებით არც მიკითხავს. მე ვიკითხე სხვა ქვეყნებმა ხარ შეიძლება მაგალითად უნგრეთის გადაწყვეტილების საპასუხოდ ესეთი გადაწყვეტილება მიიღონ, რომ შეცვალონ ჩვენთან დაკავშირებით დამოკიდებულება, იმიტომ რომ ჯერ დღესდღეობით ვიცით, რომ ყველა ქვეყანას ცალსახად მხარდამჭერი განცხადება გაკეთებული საქართველოსთან დაკავშირებით. ძალიან გამიჭირდება კიდევ ერთხელ მოგახსენოთ ამის თაობაზე, ჯერჯერობით გაცხადებულია, რომ მთელი დასავლური საზოგადოება, ცივილიზებული სამყარო, თავისუფალი სამყარო მხარს უჭერს უკრაინას, რადგან ის განსაკუთრებულ მდგომარეობაშია, შექმნილი უმძიმესი ვითარების გამო, ინფრასტრუქტურა განადგურებულია, დაუყული არის 100,000-ობით ადამიანი, გენეტიკური ფონდი პრაქტიკულად გაჟლეტილი არის და ამ ვითარებაში ალბათ არ დაუჭირო მხარი უკრაინას, იქნება ძნელი ევროპელი ლიდერებისათვის. რაც შეეხება უნგრეთის პოზიციებს,
ნახოთ, მსჯელობაში კიდევ უფრო მეტად გამოიკვეთება ეს მიდგომა ამ კონკრეტული ქვეყნისა და მისი ხელმძღვანელობის შემდგომ შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ დასკვნები. Ასე აღებული ერთად თუ რას გავლენას იქონიებს ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა და მათი ლიდერების გადაწყვეტილებაზე უნგრეთის ამგვარი პოზიციონირება ჩვენთვის რთულია ვიზინას წარმოთქმული. Კი ბატონო, კარგით, მოდით შიდა საკითხებზე გადანვინაცვლოთ. ირაკლი კობახიძეს ვარაუდით არჩევნებამდე 1-2 თვით ადრე სალომე ზურაბიშვილი გადადგება და სათავეში ჩაუდგება ოპოზიციას. ეს არის კონკრეტულ ინფორმაციაზე დაყრდნობილი მოპოვებული, ესე ვთქვათ, ახალი ამბავი თუ ეს არის ვარაუდი მიმდინარე მოვლენების ანალიზიდან გამომდინარე? Ირაკლი კობახიძეს რომ არ ეხებოდეს ეს, მე ვიტყოდი რომ შესაძლებელია რაღაცა ვთქვათ გავაკეთოთ ამგვარი ანალიზი ან იმგვარი, მაგრამ ბოლო წლების გამოცდილება და უკანასკნელი 8 არჩევნები გვაჩვენებს რომ ირაკლი კობახიძის პროგნოზები ერთ-ერთი ჯდება, მათ შორის არა მხოლოდ პოლიტიკოსების დევიაციასთან და რაღაცა გადაადგილებებთან დაკავშირებით, არამედ ხშირად პროცენტული მაჩვენებლობიც კი გაცილებით უფრო ზუსტია ვიდრე სოციოლოგიური კვლევები და სხვადასხვა ავტორიტეტული ინსტიტუციების მიერ დაკვეთილი ეს წინა საარჩევნო რაღაცა გარკვეული სოციოლოგიური კვლევები ისევ იქნება ეს ამ სახით თუ იმ სახით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველაფერი თავზე ყველა ფაქტი, მოვლენა, მოძრაობა თითოეული პოლიტიკოსის მეტყველებს მის პრაქტიკულად მომავალ განზრახულობებზე. ქალბატონი სალომე უკვე დიდი ხანია ვფიქრობ აღარ არის იმ კალაპოტში, რასაც ზეპარტიული პრეზიდენტი ქვია. ის დისტანცირებს საკუთარი ქვეყნის მისი ყოფილი მხარდამჭერების, რომლებიც ამ ქვეყნის ჩვენი სამშობლოს უმრავლესობას წარმოადგენენ აბსოლუტურს, ვის ხარჯზეც მან გაიმარჯვა არჩევნებში, ვინც გაისარჯა, ვინც დღე-დაღამე გაათენა იმისთვის, რომ როგორც პირველ ტურში, შემდეგ მეორე ტურში განსაკუთრებული ეგზისტენციალური არჩევანის წინაშე დამდგარი ქვეყანა გადაერჩინა და მაშინ ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ქალბატონი სალომეს სასარგებლოდ და მისი გაპრეზიდენტების სასარგებლოდ. ქალბატონი სალომე დაშორდა ამ ადამიანებს, ჩემდა სამწუხაროდ და ის და მისი ნარატივები ძალიან ხშირად, ძალიან უფრო და უფრო ხშირად ემთხვევა რადიკალური ოპოზიციის ნარატივებს. ის ჩდება კიდეც საზოგადოებაში უფრო ხშირად აი ამ ადამიანებთან, მე არ ვიცი, წარმოუდგენელია ჩემთვის იმ ადამიანებთან ერთად, ვინც მას უკანასკნელი სიტყვებით ლანძღავდა. და ლანძღვა არაფერი არ არის, მოღალატეს უძახთა, რუსეთის აგენტს ეძახთა და ისეთ შეურაცხყოფებს აყენებდა, რომელთა გაგონებაზეც არამხოლოდ ჩვენ თმევი ყალზე გვიდგებოდა, ალბათ მისი წინაპრებიც იქ ლევილის სასაფლაოზე საფლავებში ტრიალებდნენ. თუმცა არ ვიცი ახლა ეს შემწყნარებლობის რაიმე განსაკუთრებული ხარისხია თუ სხვა რამ, ცოტა ეჭვი მეპარება. მაინც ვის მოიაზრებს სალომე ზურაბიშვილის გვერდით ნაციონალურ მოძრაობას თუ სხვა პოლიტიკურ ბრძანებს? დავასრულებ. ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის ერთადერთი ჭიჩი არსებული აქტივი ეს იყო ქართული ოცნების აქტივი. რომ არა ქართული ოცნების აქტივი, დამერწმუნებით თქვენს ქალბატონთ, როგორც ობიექტური ჟურნალისტი, რომ მცირე შანსიც კი 0.001-იც არ ქონდა ქალბატონ სალომეს გაპრეზიდენტების. ახლა როდესაც ის აბსოლუტურად დეკლარირებულად, მკვეთრად, უხეშად დისტანცირებს ამ ადამიანებისგან, ვისთან უნდა გაერთიანდეს? ვისთან უნდა გაერთიანდეს ეს ადამიანი, რომ რამე წარმატებას მიაღწიოს? იმედია არიკადრებს ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანებას. ამას მაინც ვიმედოვნებდი, ბოლომდე შევინარჩუნებდი ამის იმედს. ხოლო დანარჩენები თავის თავს ვერ შველიან, თავის თავს ვერ პატრონობენ. აგერ ხედავ თქვენ დიად ასეთ ბტყელ-ბტყელ სიტყვებს ამოფარებული გულისხმობს სტრატეგია აღმაშენებელი, თავად მიეკედლა ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ გაისინჯერა პულსი, მიხვდა რომ შესაძლებელია საერთოდ
usulo misuliqo archevnebis tarigamde 20-28-de Sfânii de sfânii, 10% ani, da, ert, da, orak, februari, partie, vis, perspectiva, albat, cu entuziasm, da, s-a zugat, da, uite, da, s-a uitat, Natalia. Ari, sori, partia, romelnic, tagan, erti, kada, gepsro, șua, unda, șei, kribos. Namdros, Hazaradis, da, gaharias, urs, pironuat, se partii, ulat, act, nu, sauca, vide, sașinele, antagonismi, declarare, bulda, visit, hom. Congratul Mizezevic ar se vozda, congratul Ironul da Piris Pirevevic da partiul Miuheblovac. Sad da rogorunda Mohtesaruc, ehla ikveteva Lomđaria, Arvici, Nino Lomđaria, Aris kolektivul Național Mozdraobis, gamuqopeli nacil, khalkhis akhmashi asia. Ehla im milioneri NGO-ebi da nas tu daimatebven kide, sxvebs ro gamchiralobisken moutsodeben da titon. Ateulobit milions roga obciro alet harjeomen, amatumie kedleba, ideu prometa daziandeba, da, sazugado e bistualsi, absolutura tikneba, marginalizebuli, da, halki namdula tarcmundeba, imaši raze cehla, dinare obs, cerki de hipotetorim, želeba aristuara, kalbatoni salome, am opoziții promoutereți, nacilic da, Kulchemat Kivaris da, Momovalshi, Tapiris Pirebuli, Kartuli Otsnevis, Khailisuvlevasta. I batono, kargit, modit ertad davelot da vnakhot, ra gadatskvotilebas miigas sakartvelos prezidenti da rogor ganvitardeba mouvlenebi am mimartvulebit. Samtsukharoa, magram akhedan vitqvi, rogorc adamiani, romelsats gansakutrebuli amagi aks da es icis kalbatonma Salomem da pativistsemats arasodes damishuria da matchoris gamokhatvis tvalsades. Eu urcăv diroiz, argat da pictez, ramodeni mejer da pictez, da șem drum gadat gaz nabiji, radgan am șem trăvași, ragzitați smidzan de vădres, is misi aesua, gezi, ganzi rulea, absolut urec rahisatus. Cartul ma oțneva, gana piroba, misi gamar ce vada, sam suharot, cartul oțneva, ikneva, isvins, gana piroba, smis marț. Madlob, pe ca odișaria, pashob da ciunesc, ithops, ehami o sambe ciun șem de stumarst, pilisis meris, conibis martui sagentus, cam dronel, iracli tavart, kilate, șem guert, de papir, da perete, șem gasal, bate, iracli, madlob, gada, sima și monacele obistus. Ეს რა თქმა უნდა არის ქალაქის მასშტაბით და თუმცა სამწუხაროდ ეს არ არის ის ოდენობა რომლითაც ვასრულებთ დღესაც მიმდინარეობს განაცხადების შემოსვლა და მუდმივ რეჟიმში ხდება ახალი განაცხადების როგორც შემოსვლა ასევე განხილვა და შემდგომში მათი ნაწილის დაკმაყოფილებაც. კი ბატონო, აი ახალ განაცხადებზე ოდნავ მოგვიანებით კითხავთ, მანამდე რომ გითხრა ძირითადად რა მიზეზით ვერ ხდებოდა მაგალითად ასეთ საკითხებზე დამადასტურებელი დოკუმენტის მიღება და რა პროცედურები მიმდინარეობს იმისთვის რომ საბოლოოდ გაიცეს დაკანონება. Გარკვეული პრობლემები არსებობდა, ეს არის სხვადასხვა ტიპის პრობლემები, მათ შორის არის პრობლემები დოკუმენტაციასთან მიმართებაში, როგორც მოგეხსენებათ ძველი არქივების დოკუმენტები ხშირად არის დაკარგული, ხშირი შემთხვევები არის, რომ არის დაკარგული, ზოგ შემთხვევაში დამწვარი. Ასევე ადამიანებს თვითონ ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე ვერ ახერხებდნენ იმ აზომითი ნახაზების გაკეთებას, იმ დოკუმენტაციის მოგროვებას, თანხმობების მიღებას სხვადასხვა უწყებებიდან, რომელიც დამატებით ხარჯებთან იყო და არის დაკავშირებული. Შესაბამისად, მუნიციპალიტეტი ამ ნაწილში მაქსიმალურად ცდილობს, რომ შევიდეს თვითონ გააკეთოს ის ქმედებები და ის საჭირო შეაგროვოს ის საჭირო დოკუმენტაცია, რომელიც მისცემს შესაძლებლობას მოქალაქეს, რომ დაისაკუთროს აღნიშნული ბინები და შესაბამისად როგორც პროცესში, ასევე დოკუმენტაციის მოგროვებაში ვეხმარებით იმ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, რომელთათვისაც ეს პროგრამა ერგება და მათ საკითხის გადაწყვეტის გზა არის მხოლოდ ეს გზა და არა სხვა გზა, მაგალითად მივიდეს და თვითონ შეძლოს დარეგისტრირება საჯარო რეესში. კი ბატონო, აი პროგრამის ამოქმედებიდან თქვენ თუ გქონიათ პრაქტიკაში მაგალითად სადავო ფართების საქმე, მაგალითად ერთი და იგივე ფარზე ან ერთი და იგივე ბინაზე რამდენიმე ოჯახს ქონდეს პრეტენზია?
შეიძლება ითქვას, რომ თითქმის არ ქონია რამოდენიმე საკითხი, ახლა უბრალოდ მახსენდება ძველი, ასე ვთქვა, დასაწყისში წლებში, თუმცა ესეც რა თქმა უნდა შეთანხმებით, ურთიერთშეთანხმებით მოქალაქეებს შორის და მუნიციპალიტეტთან ერთად შეთანხმების შორის გადაწყვეტილია ეს საკითხები. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ყოველ შემთხვევაში მიმდინარე პროცესი რაც არის და რა განაცხადებსაც განვიხილავთ, ამ ეტაპზე მსგავსი სახის პრობლემა არ გვაქვს, რომ ორ დაინტერესებულ პირს ერთ იმაზე ქონდეს პრეტენზია. Თუმცა არის გარკვეული პრობლემები იქ დოკუმენტაციის მოგროვებასთან დაკავშირებით, სიზუსტეები, რამდენად სწორია, კვადრატულობები, აზომითი ნახაზები, ასე შემდეგ. ეს პრობლემები არის, რასაც საკმაოდ ბევრი დრო ჭირდება მომზადებას, თუმცა მოქალაქეებთან, თითოეული რაიონის გამგეობასთან ერთად ჩართულები ვართ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოკლევადებში მოვახდინოთ სრული, ასე ვთქვათ, კონსოლიდირება ყველა სამსახურის და უკვე შემდგომში თბილისის სამთავრობის და საკრებულოს მეშვეობით გააცვეთლების მიღება და შესაბამისი ფართების დაკანონება. კი ბატონო, აი არ არის მოქალაქე გვიყურებს ახლა და გვისმენს ალბათ პირდაპირ ეთერში და მოდით მათთვის კიდევ ერთხელ რომ განვმარტოთ, რა უნდა იცოდნენ მოქალაქეებმა, რომ თქვენამდე მოვიდნენ და ვის შეუძლია ამ პროგრამით სარგებლობა? კი ბატონო, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს შეეხება იმ ადამიანებს, ვინც ათობით წლების განმავლობაში ცხოვრობენ მუნიციპალურ ან სახელმწიფო ქონებებში და გარკვეული ბიუროკრატიული თუ სხვა მიზეზების გამო ვერ ახერხებენ აღნიშნული ფართების თავის საკუთრებაში დარეგისტრირებას. დოკუმენტები რაც არის, რომელიც აუცილებელია რომ იქნას წარმოდგენილი იმისათვის, რომ მოხდეს დაკანონება, ამაზე ინფორმაცია, დეტალური ინფორმაცია შეუძლიათ მიიღოთ ადგილობრივ გამგეობებში, შეუძლია ნებისმიერი ადამიანი მივიდეს და გაუწევენ კონსულტაციას, აუხსნიან თუ რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს ადამიანები იმისათვის, რომ მოხდეს მათზე დაკანონება. როგორც აღნიშნე, ძირითადად ეს არის, რომ იყოს მუნიციპალური ან სახელმწიფო საკუთრება, არ იყოს ვინმეს მოთხოვნა, სხვა კერძო პირის მოთხოვნა აღნიშნულ ტერიტორიაზე და წლების განმავლობაში უნდა ფიქსირდებოდეს ფლობა, აღნიშნული ფართებით ფლობა და სარგებლობა. კი ბატონო, ანუ პროგრამის ამოქმედების შემდეგაც თუ მოხდა ასეთი მაგალითად ფლობაში რაღაც ტერიტორიის ფართის ათვისება, მათაც შეუძლიათ მოგმართონ და გაიარონ ეს ეტაპი? რა თქმა უნდა, ეს არ შეეხება პროგრამის ამოქმედების შემდგომ შესულ ადამიანებს, ასე ვთქვათ, თვითნებურად უკანონო შეჭრილ ადამიანებს არ შეეხება. ეს შეეხება იმ ადამიანებს, რომლებსაც 10-15 ზოგიერთი შემთხვევები გვაქვს, აი ყველაზე ძველი ქონდა 1983 წლიდან ადამიანი ცხოვრობდა ამ ფარში და ვერ ახერხებდა დოკუმენტაციას, იმიტომ რომ იყო ძველი დოკუმენტაცია, რომლის საფუძველზეც დღეს ვერ ახერხებდა რეგისტრაციას. თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ამ პროგრამამ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა წაახალისოს ახალი თვითნებურად უკანონო შეჭრები მუნიციპალურ ან სახელმწიფო საკუთრებებში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თბილისის მერის ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი ირაკლი თავართქილაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ასეთი იყო მოვლენათა ქრონიკა ამ დროისთვის. გაეცანეთ ყველა სიახლეს იმედი ნიუზჯეზე და დაელოდეთ თავარსა ინფორმაციო გამოშვებას. მე კი შაბათამდე გემიჯდებით. ნახვამდის.